გუში რო გენახეთ, აი 21 საათი და 30 წუთიდან პირველი ტაიმის კი არა, თამაშის ბოლომდე ნამდვილად არავის არ გაუჩინია, ვინც ფეხბურთს უყურა. გუში მე-15 წუთი მიდიოდა და ყველა ვტიროდით? არა, მე ვიჯექი საბურთალოში. საბურთალო შერი. ჩვენ მეულე შემოვიდა გვერდზე ოთახიდან და რო დამინახა. ასე ხარ როგორი შეშლილი სახე მქონდა რომ ხოთარ მოხთარა მე რა. მეტი რა უნდა მომხდარი? მე ვთხარი შეხედე ანგარის მეტი რა. აი ეგეთი სიტუაცია იყო. მე-15 წუთზე ყველგან და განსაკუთრებით მოდი ეხ ყველას მოუყვეთ რა მოხდა. მოკლედ საქართველოს მოქმედი ჩემპიონი საბურთალო მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი გვანერვიულა, თვითონაც ძალიან ბევრი ინერვიულეს ფეხბურთელებმა, მწვრთნელებმა, სტაფის წევრებმა და ასე შემდეგ, მოლდოვური შერიფის ბარიერს ძლევს. ანუ საბურთალო გავიდა ჩემპიონთა ლიგის პირველი საკვალიფიკაციო ეტაპის მეორე რაუნდში. მოგეხსენებათ, შერიფმა პირველი თამაში წააგო საბურთალოს წინააღმდეგ 3-0 და ქართულ გუნდს მინიმუმ ამ შედეგით არ უნდა წაეგო თბილისში და მომდევნო ეტაპზე გადიოდა. თუმცა პირველი 10 წუთის შემდეგ სტუმრები 3-0 დაწინაურდნენ და პრინციპში იმ უპირატესობიდან, რაც ქვეყნის მოქმედმა ჩემპიონმა ერთი კვირის წინ ტირასპოლში მოიპოვა, აღარაფერი დარჩა. მაგრამ ყველაზე ცუდი ის იყო, რომ პირველ ტაიმში ანუ ისეთი შთაბეჭდილება გვექნებოდა, რომ შესაძლებელი ანგარიში უფრო გაზრდილიყო კიდევაც. მაგრამ მეორე ტაიმში როგორც ჩანს, მწვრთნელებმა ძალიან კარგად იმუშავეს შესვენებაზე და ყველაფერი შეიცვალა. საბურთალო მაჩვენა თავისი თამაში, გააკონტროლა ბურტი, შექმნა რამდენიმე რეალური სახიფათო მომენტი მეტოქის კართან, ორი პენალტი არ დაგვინიშნა მსაჯმა, იყო იქ რამდენიმე საკამათო ეპიზოდიც, ხო? იქ კუთხური არ დანიშნა კიდე ძალიან საინტერესო ეპიზოდში და საბურთალო 59 წუთზე ოგნენ როლოვიჩმა კონკრეტულად მოახერხა ერთი გოლის გაქვითა, რაც იმას ნიშნავს, რომ გუშინ საბურთალო წააგო 1-3, თუმცა ორი მატჩის ჯამში 4-3 მოიგო და მომდევნო ეტაპზე გავიდა. აი ხა მოყოლის დროსაც ნერვიულობდი. თამაშის წაგების მიუხედავად, უცოდეთ, მიხვდი ამ ერთმა გატანილმა გოლმა საბურთალო გადაარჩინა. გადაარჩინა და მომდევნო ეტაპზე ჩვენი გუნდის მეტოქე იქნება დინამო ზაგრები, რაც გაცილებით უფრო ტრაგედიამდე ან მოდავიყვანთ ახლა ამას და მოიგო, წააგო, ისე რომ ტრაგედია იქნებოდა 3-2. არა, რა შუაშია. უყურეთ თუ არ უყურეთ, დაახლოებით მოგონა თხრობიდანაც მივხვდები, როგორი იმითი განცდებით ყვები. ძალიან რთული იყო. მოდი შეფასებები მოვისმინოთ, არანაკლები განცდები კი არა, ფეხბურთელებს უფრო მეტად ჰქონდათ სანერვიულობა და განიცადეს კიდევაც და მერე გავაგრძელოთ საუბარი ამ თემაზე. კი ბატონო. დიდი შანსი იყო, რომ ეს 10 წუთი გაგრძელებულიყო და ძალიან ისეთ სხვარზე გავიარეთ. თქვენ ბოდიშს გიხდით ყოველას გულშემატკივრებს, ყველანია გულშემატკივრები ხართ პირველ რიგში და მეორე ხართ თქვენი საქმით დაკავებული. მე ვფიქრობ, რომ ეს ჩემგან პირადად ჩემ ფეხბურთელებზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ იბრძოლეს ბოლომდე და გადატეხეს მაინც თამაშის ბედი და ძალიან დიდი ოფლიზღო არის მე ჩემი მხრიდან. ეს არის, რომ ბოდიშს გიხდით სხვანაირი რა თამაში უნდა გენახათ და ვერ შევძელით მაყურებელსაც და იმ გულშემატკივარს აქ მოსულ ხალხს. ალბათ ისეთივე თამაშის ნახვა უნდა და როგორც ტირასპორში და ნუ ვერ მოახერხეთ. დღევანდელ თამაშზე ორ თამაშის ჯამში უკეთესები ვიყავით, მაგრამ დღევანდელ თამაშზე მოწინააღმდეგე მოაჯობა. ვერ წარმომიდგენია პირველ 15 წუთში როგორ შეიძლება და სამი ბურთი გაგვეშვა, რავი, ყველაზე ცუდ სცენარშიც ვერ წარმოვიდგენდი ეგეც დარს და ძალიან მძიმე იყო ჩემთვისაც და მთელი გუნდისთვისაც პირველი 15 წუთი. მაგრამ რაც მთავარია, მეორე ტაიმში შეძლეთ ძალების გამონახვა, ყველა ფეხბურთელმა გარდატეხა შეიტანა თავის თამაში. მე ვფიქრობ, რომ მეორე ტაიმი დამსახურებულად გავიმარჯვეთ. ხო, უნდა შევისწავლოთ ზაგრების თამაში, გავაანალიზოთ და მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ამ ეტაპზეც გავიდეთ და კარგად ვითამაშოთ. ერთხელ ის ვიტყვი სანამ გააგრძელებ და პირობას ვდებ, რომ აღარ შეესწყვეტინებ რეკლამამდე. გიორგი ჭიაბრიშვილს არაფერი არ აქვს აბოდიშო. რა თქმა უნდა, მე ძალიან ძალიან მაგარი მწვრთნელია. გამოჩნდა ისი პროფესიონალიზმი გამოჩნდა, რომ აი ესეთი кошмарული და მართლა შოკური პირველი ტაიმის შემდეგ შესვენებაზე დაალაგა თამაში და მეორე ტაიმში სულ ის საბურთალო გამოვიდა, რომელსაც ჩვენ ველოდებოდით და აი აქ გამოჩნდა მწვრთნელის. ხო, მაგრამ სულ მოგებაც არ არსებობს. მოიგებს, აიგებს, მოიგებს რაღაცა. აი პირადად ჩვენ გარამოვისმენ, ერთია რომ მწვრთნელი ბამბობთ რომ კარგია და ნამდვილად საბოდიშო არ აქვს, მეორეა რომ ფეხბურთელებიც კი თვითონ დაბნეულები იყვნენ, რომ არ ველოდებოდნენ ასე თამაშს.
რა მოხდა პირველ ტაიმში? ეს არის საფეხბურთო შოკი. ხვეცნობიერად ყოველთვის რთულია განეწყო მეორე შეხვედრის წინ, როდესაც წინა მატჩი გაქვს 3-0 მოგებული. საბურთალოს და დამწყებ გუნდს კი არა, PSG-მ ვერ მოახერხა უფრო დიდი უპირატესობის მოპოვება ჩემპიონთა ლიგაზე. ანუ ეს სპორტში ხდება უბრალოდ. ჩვენ ახლა იმიტომ განვიცადეთ, რომ საბურთალო ქართული გუნდია, ჩვენ წარმოგვადგენს ევროსარგელზე და პირველი ევროტურნირებია. გუნდის რომელიც 1999 წელს ჩამოყალიბდა როგორც საფეხბურთო საბავშვო აკადემია. მოკლედ წარმატებები საბურთალოს უფრო ძლიერი მეტოქი არის დინამო ზაგრები, მაგრამ აი ყველაფერი გამოჩნდა, რა შეუძლია ჩვენ გუნდს, ასე რომ ღირსეულ ასპარეზობას ველით. დღეს უკვე ევროთასებზე კიდევ ერთი ქართული კლუბი საჩხერის შეხურა ითამაშებს. შეხურამ ევროპის ლიგის პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე ფოლაეშს გასვლაზე მოუგო 2-1 და დღეს მინიმუმ საყაიმო ფრე, ან თუნდაც 1-0 მარცხი მომდევნო ეტაპზე გასვლის საშუალებას მისცემს. თუმცა აქ საუბარი ზედმეტია იმაზე, რომ საჩხერის ჩიხურა არის ფავორიტი და დარწმუნებული ვარ სოსოფრუიძე, ეს გამოცდილი ძალიან ძლიერი სპეციალისტი, ისე წარმართავს შეხვედრის მიმდინარეობას, რომ ჩვენი გუნდი მომდევნო ეტაპზე ითამაშებს თან ამ გამარჯვებით. სხვა შეხვედრების შესახებ უკვე ხვალ ვისაუბრებთ, რადგანაც ჩვენი ორი გუნდი უკვე ხვალინდელ დღეს იასპარესებს.